გაუმარჯოს ყველას. ეხლა მას შევხვდები, გამოვავლინე დღევანდელი კონკურსის გამარჯვებული, რაც ძალიან დიდი ბოლო მიმდინარეობდა ჩემს ბლოგზე, რომელიც რომელსაც კამპასათვის ვაწარმოებ და დაახლოებით კი არა. ზუსტად 176 კომენტარი დაგროვდა, საკონკურსო კომენტარი. აი აქ თქვენ ხედავთ Excel-ის სიაში შევყარე ყველა ის კომენტარი, რომელიც აკმაყოფილებდა კონკურსის პირობებს და გადავნომრე აი ამ სვეტში. იმისათვის, რომ ეჭვ არ შეგეპაროთ, ამ ყველაფერს გაჩვენებთ. არსებობს ესეთი სპეციალური ვებგვერდი. რომლის საშუალებითაც შეგიძლია გარკვეული სიიდან ამოარჩიო შემთხვევითაც ნებისმიერი სიდიდეები და ეხლა მე შევეცდები, რომ აი ამ ნომრებიდან ამოვარჩიო ერთი სიდიდე შემთხვევითაც. ამას ეს ჩვენი ვებგვერდი თვითონ აკეთებს. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება ერთი ცალი მონაცემი ამ 176-დან. სულ გვაქვს 1-დან 176-ის ჩათვლით ორივე ითვლება. და ეხლა გავიდებთ, ვინ გახდება გამარჯვებული. ტადამ! ნომერი 13. ნეტა ვინ არის ის იღბლიანი? ნომერი 13 არის გიორგი მანთიძე, ვაშა! ვულოცავ გიორგი მანთიძეს. მან მოიგო 10 ლიტრი კამპას წვენი. მე კი მომავალ კონკურსებამდე გემშვიდობებით და ყველას გისურვებთ წარმატებას.